მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, აკრედიტაციის გარეშე ეს მორიგი გამოშვება ეთერშია. Იცით რომ იმედზე გააცემა ქალური ლოგიკა, ბევრმა ჩვენმა თანამოქალაქემ, უბრალოდ ზოგიერთმა თანამოქალაქემ ჩათვალა რომ ეს არის ქალთა შეურაცხყოფელი გააცემა, ქალთა სქესის ქალური ლოგიკა, რა კი გაქვია, ანუ არსებობს რაღაც ადამიანის ლოგიკა, სხვა შორის ესე ფიქრობენ და არის კიდე ქალის ლოგიკა. Ჩვენ მივდივართ იმედთან, სადაც მოფემინისტო ელემენტები გააპროტესტებენ ამ გადაცემას. Მამდე გზაში მინდა ვკითხო ჩვენს მძღოლს ილიას. Გამარჯობა ილია. მოგესალმებით. მომისმინე, რა მაინტერესებს, შენ როგორ ფიქრობ, ქალის ლოგიკა ცალკე თემა, ქალს განსაკუთრებული ლოგიკა აქვს თუ არა? არა, ეჭვმეპარება ამაში, ალბათ ერთ ქალს და მამაკს არ უნდა იყოს. ერთნაირი ლოგიკა აქვს? ანუ ქალს სხვა არა? არა, განსაკუთრებული. Tarebaze იყო კიდე პრეტენზიები, ცუდად ატარებენ ქალები. საშინო, ჩემი აზრით საშინო ატარებენ. აი, მოდი აბა ეხლა ნახოთ შენ თუ გაქვს ლოგიკა, როგორც კაცი. შეგამოძებ. უყურე, აი კარგად მომისმინე. Дубаратори არსებობენ ან კარგები, ან ცუდები. Ара მართალი, რომ ეს дубаратори არაა ცუდი. Პირველი, ეს дубаратори კარგია, მეორე ეს дубаратори არც კარგია და არც ცუდი, მესამე ეს дубаратори ცუდია. Ай, რომელია მართალი? მეორე. Арт ეს дубаратори არც კარგია, არც ცუდი? ხო. Შენ ესე ფიქრობ? Მე ხო თქვი თავში, რომ дубаратори არსებობენ ან კარგები, ან ცუდები, ორივე ერთად არ არსებობს. Rato rato კარგები ან არსებობენ ან კარგები ან ან ცუდები ორივე ერთად არ არის და მეორე არის ეს дубаратори არც კარგია და არც ცუდი. Ანუ არსებობენ არც კარგი ან კარგები ან ან კარგია ან ცუდი ორივე რო არც კარგი იყოს და არც ცუდი არ არსებობს. უყურე მარტივია მომისმინე ლოგიკა ხო გაქვს? Дубаратори არსებობენ ან კარგები ან ცუდები. Ანუ ამით გამოირიცხა რომ ეს дубаратори არც კარგია და არც ცუდი გამოირიცხა. ხო ან კარგია ან ცუდი გასაგებია. ხო ანუ არც კარგია და არც ცუდი გამოირიცხეთ ილია. ხო არა მართალი, რომ ეს дубаратори არაა ცუდი. ლოგიკურად იაზროვნე, ანუ რა არის? ან კარგია, ან ცუდია. რომელია მართალი? არა, კარგია რა. არ არის ცუდი. არა მართალი, რომ ეს дубаратори არაა ცუდი. არა მართალი, რომ ეს дубаратори არ არის ცუდი. ანუ მართალია, რომ მართალია რომ дубаратори არსებობენ ან კარგი? არა, ბაქჭის. აი, ვერ მივხვდი. მართალია რომ ეს კარგი, თქვენ რა იცით? დაბა ერთი-ერთი ამას. არა, არა, ერთი წუთი. დაბა ოპერატორებს გადაუღი ამას. კარგი, ანუ კარგია. რა? ანუ კარგია. კარგია? ხო, ეგრე გავგო. ეგრე ფიქრობ? კი. არა, მართალი რომ ეს дубаратори არაა ცუდი, ანუ მართალი რა არის? რო კარგია. ბიჭო, არა, არა მართალი, რომ ეს дубаратори არაა ცუდი. Ანუ მართალია, რომ ეს дубаратори ცუდია. ცუდია. ხო, შენ რა თქვი მე? მოკლედ, ძირვასაო ტელემაყურებლებო, აი ესეთი გუნდი მყავს. და ილიას რო დასცინით. არ დამიცინი. ჩაიხუკუნეთ, ხო ჩაიხუკუნეს ილია. საკუთარ თავს მიხედ. ეხლა ნახოთ ძირვას ტელემაყურებლებო, იქ რომ მივალთ ამ შეკითხვაზე პასუხს ქალები როგორ გასცემენ. მოგესალმებით უკვე იმედის პრეზიდენციიდან. აგერ ნახე რა მაგარის გააკეთეს ფეხბურთის მოედანი. ჩვენც უნდა უთხრათ, ხო? მაკა ასათიანს რომ გავიკეთოს იმის მოედანი. რამე უფრო სვეც კი თამაშის, მაგალითად ტენისის კორტი რომ გავიკეთოს სახურავზე. ფეხბურთი და ტენისის კორტი. ხო, ნუ ასია თუ ისე ზუსტად 15 წუთში აქ მოვლენ ფემინისტკები და გააპროტესტებენ გადაცემას ქალური ლოგიკა. აი ხა ჩვენ ვკამათობთ კიდე, უყურე. Ара мართალი, რომ ეს дубаратори არაა ცუ. Ანუ მართალი რა? ან კარგი არის, არა, არა, შეხება, ორი შეხება. არა, მართალი, რომ ეს дубаратори არაა ცუ. ანუ ყვილია, რომ ცუ არა, ყვილია, რომ ცუ კარგია. მე კი ხიამს არა, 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 ეს дубаратори, ეს არა, მართალი, ეს дубаратори არაა, არა, ცუ, ან კარგი არის, ცუ, ცუ არის, ცუ, კარგი, სწორი პასუხი არის, და ორი, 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 არა, ცუ, სწორი პასუხი. კარგი, ორი, ორი, სწორი პასუხი, როცა მე უნდა დავწერო. არა, კარგი дубаратори, როცა ცუ. როი ხოზე, არა, არა, როგორ ლაის, არა, ლოგიკა ეგრე. ლოგიკა, ბიჭო, ხო, ლოგიკაზე მეკა. ჯერ პასატელი მაყურებ რა გჭირ და მე ვერ შეგუეთ ეს სწორი პასუხი ვერ გაეცი ხო აი კაცების ლოგიკა რა აი ჯერ პასატელი მაყურებ მოვედით უკვე მოვიდა უკვე საზოგადოება ქალური და მამაკაცური ლოგიკაზე არის საუბარი შენ როგორ ფიქრობ რასაც აპროტესტებენ ეგ მართლები არიან როგორც ქალი ისე გეკითხე როგორც ქალს კი ხო კი კაი მოდი ახლა ჩვენ შეკითხოს დაგისვათ ლოგიკაზე კარგი
დუბარატორები არსებობენ ან კარგები ან ცუდები. არაა მართალი, რომ ეს დუბარატორი არაა ცუდი. რომელია სწორი პასუხი? ეს დუბარატორი კარგია, ეს დუბარატორი არც კარგია, არც ცუდი და ეს დუბარატორი ცუდია. არც ერთი. არა, ერთ-ერთი პასუხი სწორია. დუბარატორი. დაუკვირდი, უყურე, არაა მართალი, რომ ეს დუბარატორი არაა ცუდი. თანე? ანუ როგორია? ანუ კარგია. Ara martali romes ara tsudi. Anu tquilia ro ara tsudi. Ke. Anu tsudia. Na. Rogor tsikna. Linia. Moitsa ertit, chemo kargo. Ertit zami jer ekhla sakme mak, chota khali. Es zalyan mishtolovani sakmia. Modia. Linia, shebeministo shera, modia. Linia kakabadze, kartuli feminizmis deda. Mediaji uqure. რამდენი წლისა ხარ? 23. ერთი წუთი რა. არ მოусმინო შეყურები და ხუჭები. დუბარატორები ასე ან კარგები ან ცუდები არა მართალი, რომ დუბარატორი არა ცუდი. ასე არის დუბარატორი კარგია, ეს დუბარატორი არ კარგია, ცუდი დუბარატორი ცუდია. ლოგიკაზე რა. აზრი არ მესმის. არა მართალი, რომ ეს დუბარატორი არაა ცუდი. ანუ ტყუილია, რომ ეს დუბარატორი არაა ცუდი. ესე კარგია თუ ტყუილია, რომ ცუდი არ არის. თუ ცუდი არაა, კარგია? თუ ტყუილია, კარგი იყოს ან ცუდი. კაი, გასაგებია. ეს არის ტესტი ლოგიკაზე ინტერნეტიდან ამოვიღე. არა, მართალი, რომ ეს კონდიტერი არა ცუდი. ანუ ეს კონდიტერი კარგია, არ კარგია, ცუდია, ცუდია. კონდიტერები არსებობენ ან კარგები ან ცუდები. დუბარატორი გეხამუშება, ხო? არა, მართალი, რომ ეს დუბარატორი არა ცუდი. ვაი, რა დებილობა არის. არაფერი, ეს არის ტესტი ლოგიკაზე. არის მართალი, რომ არ არის ცუდი, ანუ ცუდია. რა გინდა? გაგა! რა საპროტესტო? პროტესტებს გადაცემა. კარგი რა, მოდი ახლა მე სანამ მოემზადებოდი, მოემზადე სხვა ჩორის პირველად ცხოვრების და ნახე ჰოლანდიაშიც არის. ზუსტად იგივე ფორმატის გადაცემა არის იმაში შენგენაცვალე რუსეთში, უკრაინაში, ყველგან და აბსოლუტურად იგივენაირი ფორმატია, ორი ლამაზი გოგო სისულელებში და იგივე პრობლემა არის. ანუ ჩვენ უფრო პრადვიდუტები ვართ. გენდერული ბალანსის ამბავში ქალთა უფლებების გაცნობით ნაკლები პრობლემა უნდა იყოს წესი, ხო? იგივე პრობლემა არის ჰოლანდიაში რაც საქართველოში. არა, აქ უფრო მეტი პრობლემაა. მაგრამ იქ ხო არის ეს გადაცემა? იქ არის ეს გადაცემა. ანუ აქ არ უნდა შემოგვეღო? იქ აური გადაცემა არ მინახავს, მაგრამ მე დარწმუნებული იმასაც მაქვს. თამაშის რუსული მაგანა აქვს უფრო მეტად. აქ არ არის თამაში, აქ არის მხოლოდ და მთავარი მიზანი არის ის, რომ გამოიყვანონ წინა პლანზე კარგად დავარცხნილი გოგონები, რომელთაც გვეუბნებიან, რომ არიან. რა საპროტესტო ფაქტი? სინამდვილეში არ ვიცი, შტერები არიან თუ არა. მე ფიქრობ, რომ დადგმულია. ეს არის სექსისტური გადაცემა? რა საკვირველი არის? დისკრიმინაცია შეიძლება, ანუ ვიღაცა რომ ნახავს, ითქვის, რომ ქალები შტერები არიან ზოგადად? რა საკვირველია, სტერეოტიპი იმის შესახებ, რომ ქალი უნდა იყოს შტერი და მითუმეტეს ლამაზი და კარგად დავარცხნილი ქალი აპრიორი შტერია, ეს გადაცემა ამყარებს ამ სტერეოტიპს. 1956 ხელმოწერა მოვიტანე, რომელიც რამდენი 956-ამდე 29 გვერდი არის, არაფერი ყავდა. კაცები არიან. იმეილები მითითებულია, ქალებიც არიან, კაცებიც არიან. რამდენი მოიტანე? ვისნა ჩავარდა, ბაცვა? 956 ამეტაბზე, მაგრამ იმატებს ყოველთვის. სად არება შენი სასტავი? ნახოთ როგორ გაუწევენ მაგარი. გამპროტესტებლები მაჩვენია, რა? ესენი შუ ჟურნალისტები არიან. გამპროტესტებელი ხარ? ხა? აშუქებს. გამპროტესტებელი ხარ? აშუქებს. მოდი შვილო, შენ ძალიან ცუდ ხელში ხარ მოხვედრილი. წამოგავიდეთ, არ გინდა ამ ქალების აყოლა, ამ ფემინისტების. მოდი, ჩვენ კაცებმა, ჩვენ თვითონ, ჰა, არა? ხო, მაგრამ ასეთი გადაცემა მე მგონი სერცხველია რო გადიოდეს, არა? რა ქვია შენ? მე გიორგი. რამდენი წლისა ხარ? 14. კაი, წადი სახლშია. თქვენ გამპროტესტებელი ხართ თუ გამშუქებელი? გამპროტესტებელი. რატო აპროტესტებთ? ინტერო სექსისტური გადაცემა და არ მომწონს. რა ქვია შენ? თემური. რამდენი წლისა ხარ? 27. ო, აი ეს უკვე შეიძლება, 14 წლის ბავშვი არ არის. და სეკ რა სითხო, რომ დაიხუროს? კი, ნუ ამინიმუმ ფორმატი შეეცვალოს. ფორმატი როგორ? კაცებიც რო იყოს. ნუ კაცური ლოგიკა მეორე ნაწილი რო იყოს. მაშინ? არა, არ არის საჭირო კაცი. დაბალანსდეს. რაღაც მომენტში კი. არ უყურებ ამ გადაცემას, თუ უყურებ ხოლმე და ბრაზდება პულცეს. არა, ნუ ნახე ერთხელ, როდესაც აკრა ეს აშიოტაჟი და ძალიან არ მომეწონა. შენ საპროტესტე? დიახ, აპროტესტე. რა ქვია შენ? არმანი. არმანი? დიახ. არმანი არ ქვია ეხლა ეს ქვია. არმანი როგორ ქვია? არმანი სხვა არის და შენ არმანი არ ხარ. მაჩვენე პასპორტი. მართლა არმანი როგორ ქვია? მაჩვენე? ამერიკან უნივერსიტეტი ხუმარი. არმან გამბარიან. არმანი? დიახ. ფეშენ ინდუსტრიაში ხარ? არ ვარ. მე წადი ფეშენ ინდუსტრიაში, და საპროტესტებ. არმანი ყოლია, ჯორჯო არმანი, ყოჩა. აპროტესტებ? დიახ, აპროტესტებ. რატო? აი, იმიტომ რომ გადაცემში ნარცისი სექსისტურია.
Ara, gavige, mara. Da, nu calebis discriminația se ceva. Oh. Sakartvelos kali dachagrulia? Rato, rai, ra, ra, konkret na rashe dachagrulia. Ravi, traditsiebidan gamomdinare. Gogon, tken aprotestev? Tu ashupet. Ja shamet, va protestev. Gogon, saidanats metsnobot. Saidan? Savaraudot akho gasterista. Kho, vinakhashe? Ai, ui, tu. Mere moixseni egisa, rakvia. Tsatvali moixseni, martla ar gixteba. Ai, es gatslebit upro kargat gamoqobe. Kai, gaiket. Უკვე ხო ნახეთ. მოჩი რა საპროტესტო უყურე იმაში რა ქვია ჰოლანდიაში თუა იმაში თუა რა ქვია იმას უკრაინაში და რუსეთში აქ რატო არ შეიძლება რო იყოს? მე ჰოლანდიური არ მინახავს და დანაჭუმებარება რა არც რუსული არ მინახავს დანაჭუმებარება რომ ჰოლანდიაში იყოს ასეთი არის ცალსახად სექსისტური და დისკრიმინაციული გადაცემა. კანონი ირღვევა რომელიმე? ეთიკა ირღვევა. რომელი აუწერიათ? მაუწყებელთა ეთიკა ირღვევა. აწერია კონკრეტულად მიმითითე მუხლი. მესამე მუხლი არის, რომელიც ამბობს, რომ არ შეიძლება გადაცემები იყოს აწყობილი ისე, რომ კონკრეტული სოციალური ჯგუფის რაიმე დისკრიმინაციას ან რაიმე აი რა მოსაწყენი იქნებოდა სამყაროს სულ თქვენი რომ გადიოდეს. სტერილური წესიერების და იმეების. ცოტა უწესოებები ხო უნდა ხდებოდეს? არა? არ არის აი დევიაცია, დევიაციები არ არის საინტერესო. რა საპროტესტებ ქტეხავს რა? რა გინდა? არ არის ეს დამამცირებელი. შენ პირადად ცირდები? ხალს გაუჩნდა პროტესტის გნობა, ესე რაღაცა არის. შენ პირადად ცირდები? პირადად მინდა გითხრა, რომ არ მინახავს ერთი განაცხადი. აბა, აი. მოდი არ ნაწყვეტები ნახე. ერთი ანტიწუთი. მეო, პირადად, ო არც ერთი განაცხადი რა ნახე არ ამბობ. ნაწყვეტები ნახე. ნაწყვეტები თქმი? არ მესიამონ, არ უნდა გამო. ნაწყვეტები თქმი და მეშტილება? ხალი არ უნდა გამოიყვანონ ქათამი. აქ ის კი არ არის, რომ ცდილობენ, რომ აი ქალური ლოგიკა განსხვავებულია კაცის ლოგიკისგან. უბრალოდ ქალური ლოგიკა არის დაკავშირებული ქალთან, რომელიც არის სექსუალურად მართლაც მომხიბლავი, ანუ ლამაზად გამოიყურება. ოღონდ ესეთი ადამიანი ნეკო შტერი რა. ამასთან ერთად არის შტერი. სტერიოტიპი გამიზნება, რომ სტერიოტიპი არის ძალიან ცუდი. ხანდახან შეიძლება შეიძლება რომ ეს სპეციალურადაც არის. შეიძლება ეს გოგონები ესეთები არ არიან და მათ თავს ისტერემენ. ნინა, შენ ფემინისტი ხარ? ფემინისტი ვარ. არ გინდა რომ აი ცხოვრებაში ყოფილა ესეთი მომენტები, რომ ალბათ ხშირია, თითქმის ყველა ქალს ქონია, შეიძლება შენ სტერიოტიპია, თითქმის ყველა ქალს ქონია. ნუ გინდა ფარველი, ძლიერი მხარი რომ მიეკნო, აი ამ შაბლონებს ვიყენებ, მრუნველი მამაკაცი, რომელსაც მეტი პასუხისგებლობა აქვს შენზე ვიდრე. კი, რა თქმა უნდა. ხო ეს არ არის ანტიფემინისტური? განასწორებლა მე მგონი, არა, ეს აბსოლუტურად არ არის. კაი, მე მგონია რომ მეტწილად ქალი უნდა ამზადებდეს საჭმელს, რეცხავდეს და უვლიდეს ბავშვებს ვიდრე კაცი. შესაძლოა. ეს ხო არ არის ანტიფემინისტური? ეს არის, ჩვენის ამბავი და შენ გონებრივი შესაძლო თუ ორივე შეგიძლია შეითავსო, რა ჯობია მაგრამ მე ვერ შევითავსო, ვერ გავრეცხავ. არა, შესაძლოა თუმცა შალვა იმასაც ხო არ გამოვიცხავ. ფემინისტები არ, მე ფემინისტები. სხვანაირები მგონია. თუმცა იმასაც ხო არ გამოვიცხავთ, რომ ქალი შეიძლება იმდენს მუშაობდეს, ან იმაზე მეც ვიდრე კაციც. ეხლა მე სამსახურის მერე ხა ქალი სადილს გააკეთებს ხმარი ბავშვის მოულაში დაეხმარება, ბავშვს გაასეირნებს თუ თქვა რაღაცა, ნაგავს გადაყრის, ეს კიდე ცალკე თემა, ეს ალბათ ორი ადამიანის სურთი. ჩვენ მე არ მეგონა ეგეთ ფემინისტები ვარ, არახარ შენ აგრესიული ფემინისტი არ ხარ, იმიტომ რომ აგრესიული ფემინისტები ყველაფერი თანაბრად გავინაწილოთ და რაღაცებს იძახიან. რა გაღებაზე უნდა გაუბრაზდეთ რა როგორ? ხო, არა, ესე ჩვენ არ ხარ ფემინისტები. ეს კიდე ალბათ სხვა კატეგორია, სტერიოტიპის დამკვიდრების. კაი, გასაგებია. ეგ არის. ლოგიკა არ არის საჭირო იმის მისახვედრად, რომ იგი არც ქალური არ და არც კაცური. გასფიქრე. მე ვფიქრობ, რომ კი, ეგრეა რა. რატო აპროტესტებ? ამას კითხვაც არ უნდა, იმიტომ რომ აპროტესტებ, რომ ეს გადაცემა არის დისკრიმინაციული. იქ რო არის ჰოლანდიაში დისკრიმინაციულია? ჰოლანდი, ნანახი, გაქვს ჰოლანდიური. ჰოლანდიური ენა არ ვიცი. მე არ მინახავს ერთად. უკრაინული მაქნა. ერთად მომიტევ კაცო მე ისაი. ისე არა, რაც მოიძებნა, ინტერნეტში ეს არის რუსული გადაცემა. მე იგივია. მე არ მინახავს არც რუსული და არც ქართული და არც ოპერატორებას. თავარია ეს იყოს ეს არ იყოს დისკრიმინაციული და ეს არ უსაუდეს ხას რომელიმე სოციალური ჯგუფის, ამ შემთხვევაში ქალების ქალების სოციალური ჯგუფია, ზოგადად. დაბალ იერარქიულ საფეხურში ალბათ ცალკე ხართ ესე ხო? ეხა რა საპირე, ნუ მიეჯაჭოთ იქა? ეხა საჩივარს ფორმალურად შევიტან თვითონ გეგმის ორგანო. იქ მიეჯაჭოთ, არ გინდათ რომ მიეჭა ეს? არა, იქ გაჭაჭოთ. იქ შეშენ. მე რატო უნდა მიმაჭოთ? შენ თუ გააკეთებ ამას და გაიღებ შენ მაინც მსხვერპლს, კარგი იქნება. გაგნა რუჩნიკებით, თანდა გაგნა რუჩნიკებით. სამოღებული გაგნა რუჩნიკებით. როგორც ყოველთვის აქციას გაცლებთ მე ჟურნალისტია ვიდრე დამპროტესტებდა. როგორ არ არის? პროტოკოლი, ეს თავიდან რომ მოხედი მაშინ იყო. ყველაფერს ნუ გადახეშალო ვარ. დათვლადია. ნინია, სად დადგები რომ გადაგიღო რა? ხო, დააცინინე, როგორ გქნათ? გოგოებო მაგა ძალიან ფამილიარულია რა. აბა ქალბატონი. ქალებო. ქალებო. ქალებო არ ხართ ქათმები ესე? აუ, ეხლა იცი რა გეტყვი. ხო რა?
ხაჭა შორი ძალიან აქტუალურია. სინსილა გაცნა შეგიძლია დაწეროთ კაცების. Practiculat paralizeba moaxtines telekompaniam. Ჩვენ ვიყავს პირდაპირ ებოჟაში ტელეკომპანია იმიდან, რა ქვია, იმედის შესასვლელიდან და პრაქტიკულად ხო, პარალიზება მოახდინეს პრაქტიკულად ტელეკომპანიის მუშაობით. აქედან პირდაპირ ვიზრებით რეზიდენციაში. რამდენი ხარ? ეხა ნინია კაკავაძე შტურმით მიდის. არა, ეხლა რაღაცა ვკითხოთ. უი, ნახე, რაღაცა ვიარები. აი, როგორია? ერთი წამით, რაღაცა ვკითხოთ. შტურმით მიდის ნინია კაკაბაძე. არ ვიდი ვარ შტურმით. შეჭრა სტილოს ხილად იყავით. უბრალოდ დოკუმენტის დათვალიერების შეტანა გვინდა, რომ თვით რეგულირება განოს გადასცე. შენობას არ ვიღებთ და არ შეიძლება. არა, გვაქვს უფლება. და გზა რო გახსნათ მოძრაობა და რო აფერხებთ. აფერხებთ ფუნქციონირებას. ჰა? მერე ამ მედიის ფუნქციონირებას ხელს უშლით, მუხლია. ხო არის? ხო, აი. არის. რა ლოგიკური ინტერპრეტაცია? აშკარად შეხედე, ვერ შედის. ხო, მაგაცური ლოგიკა. ვერ შედიან იმედის ჩვენი ქრონიკი ჟურნალისტები, რომ სიმართლე უთხრან ხალხს. კარგი, მაშინ ერთ-ერთი შევა და გურჩიანი, თამარ გურჩიანი შევა. თამარ, რატო მაინდამაინც შენ? რატო დაგეკისრო ნინია? რატო დაგაკისრო? ის და იქ რო რაღაცა მითხრან ისეთი რაც არა იურისტმა არ იცის, რომელიმე უნდა შესულიო. გამძინვარებული ქალები მოვიდნენ. რაც ვერ გააკეთა ოპოზიციამ, აკეთებენ ქალები. აბა შენ იცი. თამარ, აქა ვარ ჩვენ. იმედის საინფორმაციო ჟურნალისტი არ არის, არ არის საინტერესო მათთვის რა ხდება აქა? ლოგიკა არ არის, რომ ტელევიზიასთან მოვიდა საპროტესტო სასტავი. ლოგიკა არ არის ტელევიზიაში, ვიგით ხარ ვარ. აა, ხო, ლოგიკა არ არის მართალია. აი გოგონა, რომელსაც აწერია, დაგვანებეთ თავი. ხალი არის სულელი, დებილი, ვერაზროვნებს ისე და დასდაჩინის ობიექტი. ანუ იგივე სტერიოტიპებს ტირაჟირება რა ხდება, რაც არის ზოგადად საქართველოში. და მინდა ვუთხრა იმედს, რომ გაგვანებოს თავი და საერთოდ ყოველას მარტში მოუნდა ყოველას რაღაცა ამ სექსისტური GPL holdings, მაგალითად სექსისტური აქციებით გამოსვლა რა. აღარ შეიძლება ესე უკვე თალიცაც გვაქვს ჩვენი ღირსება და ამას უკვე აღარ მოვითმენთ. და ვინ დაგვანებეთ თავი ვინ? ყველა მომისმინე მაესტრო შტავდით და გავაპროტესტოთ ჩემ გააცემა. მეცხო სექსისტია. ჯერ შეგაუშვეს გადაცემადან. თუ ხო და ეხა რო თქვა რომ ქალები მამაკაცებზე უფრო სულელები არიანო? შენ სექსისტი ხარ და შენ ხარც უჭერ ჰომოფობებს შენს გადაცემაში. აძლევ ტრიბუნას იმისათვის რომ იქადაგონ ჰომოფობია. ხო და აქედან ყველანი მივდივართ მაესტროში რომ გავაპროტესტოთ ჩემი გადაცემა. წავედი. აქვია თან. ეგრეც მოვა შალვა. და აი ამ კეთილი და აი ამ კეთილი სურვილებით მე გემშვიდობებით ძირფასო ტელემაყურებლებო, კარგად ზანდებოდეთ. ოთხ შაფაც ველოდებით გამპროტესტებლებს ჩვენს გადაცემაში. კი არა და სტუდიაში.